მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. როგორც ხედავთ, ჩვენ კვლავ კოტე მახარაძის სტუდიაში ვართ, კოტე მახარაძისა და რეზო ჩხეიძის სტუდიაში, ასე დავარქვათ, და რა თქმა უნდა ტრადიციულად წამყვანები ვართ მე და კახა ბასილია. კახა ბასილიას წოდებებისა და რეგალიების შესახებ საუბარს აღარ დავიწყებ, იმიტომ რომ წინა გადაცემაში დავთვალე და დაახლოებით 6 წუთი დამჭირდა, რომ ამანაცურა ყველაფერი. დღეს ჩვენი სტუმრები, არ ვიცი ახლა სტუმრებად თუ მასპინძლებად, როგორ ჩავთვალოთ სპორტ სასახლეში, მაგრამ მაინც ჩვენთან არის დღევანდელ გადაცემაში, მოვიდნენ სპორტის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ირაკლი დოლობერძე და ასევე კორპორაციული სპორტის ფედერაციის პრეზიდენტი პაატა ცივაძე. სასაუბრო თემა ძალიან ბევრია, ალბათ კახა დაიწყებს საუბარს იმის შესახებ, რომ განვლილ პირის განმავლობაში თუ რა სიახლეები მივიღებ. ძალიან ბევრი შეჯიბრება ჩატარდა, მრავალი შეჯიბრება, განსაკუთრებით კარატეს სხვადასხვა სახეებში, და ისიც ვიცით, რომ რაც ახლოვდება 2020 წელი, ანუ იაპონიის ოლიმპიური თამაშები, უფრო მეტი ციებსხელებაა ვეკაეფის ეგიდით კარატეს სამყაროში, იმიტომ რომ პირველად იაპონია უმასპინძლებს კარატეს ოლიმპიური თამაშების ისტორიაში. Ну, პირველად უმასპინძლებს ასევე კალათბურთზე, ხოლო კაზე რაც იწყება, ყველაფერი მოხდებოდა რა, კარატე, კალათბურთი, კორპორატიული სამზე. ახლა ეკოა, კარ არის, მაინც პადას უნდა რომ კაზე შეზულიყო, მაგრამ ისე შეიძლება ხათრი შემოვიყვანოთ. Да, რა თქმა უნდა, ამ სამი წლის დარჩენილი სამი წლის განმავლობაში ყველაფერი გაგებდება იმისათვის, რომ აი კარატე, განსაკუთრებით კარატე და კალათბურთზე მე ვისაუბრებ. სამი სამზე მე ალბათ ჩვენი ბლოგის მეორე ნახევარში რომ ღირსეულად წადგეს. ჩვენ მოვისმინეთ გადაცემები, როდესაც ლიცენზიებზე ჰქონდა საუბარი და მინიმუმ თუ მაქსიმუმ 3 ლიცენზიაზე ჰქონდა საუბარი. რა თქმა უნდა, ხო თეორიულად ყველაფერი მისაღებია, მაგრამ პრაქტიკულად როგორ? აქ ის ორი ადამიანი ზიხართ, რომელიც კარატეში დიდი ხანია წლების განმავლობაში, გარკვეული ხართ თან კარატეს სხვადასხვა სახეობაში, ისე რომ არაფერი არ შეგეშლება, რა თქმა უნდა, ოპტიმიზმი არის ოპტიმიზმი, მაგრამ ეს უნდა იყოს რეალური. ახლა დიახ, მოგესალმებით ბატონო ჯამლეთ, დიდი მადლობა ყველაფრისთვის და იმ შეფასებისთვის, როგორც თქვენ ყოველთვის ობიექტურად აფასებთ სიტუაციას. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მთელ საქართველოს მოულოცო, მითუმეტეს როცა აქ ჩვენ ყავს სპორტის დეპარტამენტის თავმჯდომარე, რომ ალბათ პირველად მოხდა საერთოდ საქართველოს სპორტის ისტორიაში, წარმოიდგინეთ, რომ ერთ წელიწადში 4 მსოფლიო ჩემპიონი ყავს. ეს არ ვიცი ახლა, ეს ალბათ სიმბოლურია, ალბათ ამ თემაზე უფრო ბატონი ირაკლი უფრო კონკრეტულად ისაუბრებს, ნამდვილად რამხელაზე იმი იყო. არა, წარმოიდგინეთ, ისე შესანიშნავი ალბათ როგორ დაუძახოთ ანასტასია, ჩვენი საქართველოს დედოფალი უკვე. ისე იგი ჩვენი როგორც ჩვენი ძახით ლაშა მომის საქართველოს გააერთიანეს რა იდული დედოფალი თქვენ ლაბაზად იძახით ხოლმე ბატონო ჯამლეთ ისე იგი ლაშაზე როგორ იძახით თქვენ ლაშაზე ეს ლეგენდარული ყველაზე გალაქტიკის ლეგენდარული არა და ლაბაზად იძახით ყველაზე საჩხერეში იბადებიან ყველაზე გონიერები და ყველაზე გონიერები და რა თქმა უნდა ზუსტად ამაში შეიძლება და ისევ აი ლაშამ ისევ არ უღალატა და ორი რეკორდი მოხდა და მსოფლიო ჩემპიონის ტიტული დღესაც ირანში მგონი დღესაც ტრაულია იმდენად განიცადა ირანელმა სპორტსმენმა დამარცხება და ჩვენ ამას ინახავთ ლაშა დაღაზე ეს რაღაც საოცრება ეს ფენომენია აი მართაც დიახ ეს ისე როგორ დაიბადა კარელინი გასოთ ჩიდაობაში რაღა იქი წავიდეთ ახლა ლევან თედეაშვილი ავიღოთ და ჩვენი ვიქტორ სანაევი და მოდი მაშინ აი იმ თემას დაუბრუნდეთ ჩვენ რომელიც ამას ინახავთ ვირა საუბრობთ მე კარელინი რა დავახსენე პირველად თბილისში ჩამოვიდა ახალგაზრდული ჩემპიონატი იყო საბჭოთა კავშირის და ჩემ სოთახში დინამოს სტადიონზე კალათბურთის დინამოს კალათბურთის დარბაზის ოთახში გაიხადა. რო გაიხადა და დავინახე მე ეს აი როგორც შვარცლეტი შვარცენეგერი ბატიბუდი ბატიბუდი ეგერ რობოტი ვიდეო ეს ხელი მოვლე სად ხორცის ნატამალი არ იყო იყო რკინა და თქვი რომ ეს კაცი 10 წელი იქნება მსოფლიო ჩემპიონი და ასეც მოხდა და სამი გზის ოლიმპიური ჩემპიონი ამასთან იყო განვითარებული ორატორია ჰქონდა და სწორედ ამას ვამბობ. ლაშა ტალახაძე გენიალური რესპონდენტია, საუბარი შეუულია დილიდან საღამომდე რა თემაზეც გინდა და ეს ადამიანი
ათი წლით კი არა, მთელი საუკუნით მოევლინა მთელ მსოფლიოს. მე არ ვიცი, მე ეს ასეთი რამე, მე ახლა 94 წელია უკვე სპორტული კომენტატორი ვარ და არაერთხელ წამიყვანია საქართველოს ჩემპიონატები. ძალოსნობაში ჩვენ გვახსოვს ალექსეევი, ჩვენ გვახსოვს ჟაბოტინსკი, ჩვენ გვახსოვს ჩიმიშკიანი. მარა მე მძიმე წონაზე ვლაპარაკობ. რაფო გიყურებს ჩიმიშკიანი. ჩიმიშკიანმა სხვა რეკორდები დაამყარა და ჩვენ მას პირველი ოლიმპიური ჩემპიონი ზიუბილესაც გადავხდით. პირველი ოლიმპიური ჩემპიონი და ყველაფრის მწოდნე. ისე რომ ყველა მძიმე წონოსანი გვახსოვს, მაგრამ აი ასეთი უნიკალური პიროვნება არ დაბადებულა და ის წლების განმავლობაში იქნება რა თქმა უნდა ლიდერი ჩვენი ქართული სპორტის. ახლა გავრცელებთ. დიახ და ამასთანაც ჩვენ ვისაუბრეთ თუ გახსოვთ რომ რამდენად შესაძლებელია აი ზუსტად ახლა აი ბატონი ირაკლიც აქ გძანდება რომ ყველაზე დიდი წარმატება მე რამდენად ინფორმირებული ვარ ეს იყო ჩვენი გამოსვლა მიუნხენის ოლიმპიურ თამაშებზე ბატონი ირაკლი თუ გახსოვთ ეს 1972 წელს სადაც ქართველმა სპორტსმენებმა 6 ოქრო მოიპოვეს და მე რატო უსვენ ამას ხარს რომ პირველად ახლა თუ არ ჩავთვლით ჯიუდოს 64 წელს პირველად გამოვიდა ჯიუდო ესე იგი მიუნხენში და თქვენ გახსოვთ რომ ამ გორელმა ბიჭმა როგორი ცვლილება შეიტანა საერთოდ რომ ეს იყო ნუ სასწაული მოახდინა როცა მან დაუმარცხებელი იაპონელი ფალავანი გააკრა იპონით ხალიჩას. ინოკი. ინოკია, ინოკი მერე გააკრა უკვე სასახარა. დიახ, ეს მერე იყო სასახარა, რომელიც მერე გავარდა და ხარაკირს იკეთებდა ამ დამარცხების გულისთვის. ჩვენ გახსოვთ. ესე იგი, ჩვენ ამას რატო უსვებთ ხალხს, რომ ჩვენ გვაქვს შანსი იგივე გავიმეოროთ ამ შემთხვევაში პირველად იქნება კარატე წარმოდგენილი, იგივე გავიმეოროთ. იგივე იქნება კალათბურთი. თქვენ გახსოვთ ალბათ ჩვენი კი, მაგრამ თქვენ გახსოვთ ოლიმპიური ჩემპიონები, ჩვენი ორი ოლიმპიერი ყავდა მაშინ. ესე იგი, პლუს სერგო კოვალენკო, რომელიც კიევის სახელით გამოდიოდა, მაგრამ საკანდელიძე ჩვენი გაზრდილი საკანდელიძე და კორგია. ეს იყო მაშინ იყო პირველი ოლიმპიური ჩემპიონი ლევან თედიაშვილი. ჩვენ რამდენად გვაქვს იგივე თუ გავითვალისწინებთ ამ ჩვენ 4 ოქროს მედალს, რომელიც წელს ჩვენ მასპორტსმენებმა მოიპოვეს. ეს არის თუ არა იმის წინაპირობა, რომ რამდენად რეალური არის, რომ იგივე თუ არა, აი რაღაცა მიახლოებით, მიუმეტეს თუ გავითვალისწინებთ ბატონ ლერის ოვერდღიურ საქმიანობას, რომელიც ხაბელოზე გვაქვს საუბარი, ალბათ ხმებიან ტელემაყურებლები, ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი და სოფლის ხუთგზის ჩემპიონი. და საერთოდ ჩემპიონი პიროვნება. შესანიშნავი პიროვნება. მასას ლეგენდარულ პიროვნებას ვეძახ. რა თქმა უნდა, ახლა რა თქმა უნდა, ახლა დრო ბევრია. თქვენ სპეციალისტები იმჟელებთ, მე მოგისმენ და მეც თქვენთან ვარ როგორც აღმასკომის საპატიო წევრი. დიახ, თქვენ და კარატეს დიდი ხანია ვადენთ თვალყურს 60-იანი წლებიდან, ალბათ უფრო ადრე, ვიდრე შენ, იმიტომ რომ შენ ახალგაზრდა ხარ. აა თქვენ პირველი ფილმიდან, ირაკლის ახსოვს ალბათ, ეხლა ჩვენ არ გვახსოვს ირაკლი, მაგრამ პირველი ფილმი როცა გამოვიდა გენი ძიუდო, მაშინ ბატონ ჯამლეთმა უყურა, ეს 1964 წელს იყო. მაშინ პირველად გახდა ჩვენების საბჭოთა კავშირის ჩემპიონები ფეხბურთში, ხო ესე იყო. ეს იყო და დაემთხვა. დაემთხვა, ყველაფერს დაემთხვა და იქიდან დაყოლებული წაბოვიდა თელ საბჭოთა კავშირში, მოედო ეს კარგად, კარგი გარგებით და ეს სენი, კარატე სენი. თავად და ამით მაშინ იყვნენ ლეჟავა და მაშინ იყო ეს თაობა, შესანიშნავი თაობა. მეგობარი ყავდა მე ჟოლტიკას ვეძახი. ო შესანიშნავი ალანია რომელიც იყო პირველი საერთაშორისო კატეგორიის საჭი მახსოვს ტაშკენტში გავაცილეთ იქ იყო სემინარები ჩაატარა ჩამიმონაწილეობა და მიიღო პირველი შესანიშნავი თაობა იყო იქ ზურა ლეჟავას იგივე თემურ ჯორჯაძე იყო თავ თევზაძე იყო თემურ რამიშვილი შესანიშნავი პიროვნებები იყვნენ რომელთაც ისტორია კარატეს ისტორია შექმნეს და აი გუში სხვადასხვაის მე და ირაკლი ვიყავით იმპერატორის დაბადების დღეზე ესე იგი რომელსაც 84 წელი შეუსრულდა იაპონიის იმპერატორზეა საუბარი სხვადასხვაის ეგრე ციფრი 84 ძალიან კარგად გვახსოვს ჩვენ სტაჟიანებს ნონა გაფრინდაშვილთან დაკავშირებით. როდესაც მან სოფლის ჩემპიონატის ფინალში დაამარცხა მოდოლი 8-9, ეხლა მანქანაზე ხოვერ მისცემდნენ 8-9, მანქანის ნომერი მისცეს 84-84. ეგრე ვიტოტკები 84 ციფრი აქედან მახსოვს. ო აი ეს დეტალოთ არ მოხის, მაგრამ მე უბრალოდ ახალგაზრდა.
ხო და აი ჩვენ ფიქრობთ რომ აი ეხლა მე და ირაკლი რო ალბათ ტოკიოში არა მარტო მაყურებლები ვიქნებით ამისი ყველა წინაპირობა არსებობს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის რომ ეს ისტორიული მოვლენა გამოვიყენოთ სასარგებლოდ და იგივე რაც გააკეთა გორელმა ბიჭმა 72 წელს რომ ანალოგიური შევიდეთ ისტორიაში ანალოგიური და კარატე ისევე დაიმკვიდროს კარატე თავისი ღირსეული ადგილი როგორც საქართველოში როგორ დაიკვიდრა ერთ დროს მაშინაც ესე იყო ჯიუდო როცა შემოვიდა საქართველოში მაშინაც ბევრი მოწინააღმდეგე ყავდა ჯიუდოს რადგან ჯიუდო როცა გვაქვს აგერ სამბო როცა არის აგერ თავისუფალი ჭიდაობა მით უმეტეს სამბოს ყველა წინაპირობა ჰქონდა რომ შესულიყო ოლიმპიურ თამაშებში და მედლების რაოდენობაც მაშინ საბჭოურ სივრცეში სამბო იყო ნომერი 1980 წელს ნუ ფაქტობრივად რუსულ სახეობად იყო რუსულ სახე 10 წონტი კატეგორიიდან წარმოედგა 9 იქნებოდა ისე იგი საბჭკაშურზე და ერთი იქნებოდა სოცბანაკიდან რომელღაც ქვეყანაზე და სხვადასხვაის ეს რატო მოხდა ამას მე გეტყვით რატო არ შევიდა სამბო და რატო შევიდა სამბოს მაგივრად სხვა სპორტის სახეობა ბალახის ჰოკეი ეს ცალკე ისტორიაა და ესეც უკავშირდება რუსეთის იმპერიას, მაშინ იყო ბრეჟნევი ესეც წოდებული და მის ესეც სიმთვრალეს. მის სიმთვრალეს უკავშირდებოდა ეს სიმთვრალეს დროს მან ხელი მოაწერა ინდირა განდის თხოვნით და სამბოს მაგივრად შეიყვანა ბალახის ჰოკეი. ეს მაგაც ესე იყო და აი ამან განაპირობა რომ მე მგონი რომ ეხლა კარატე მაგ პირობით არ შეძლო არა იმ ყველა ფიზელი იყო მახსოვს მე თვალებში უღურებდი ეკრანზე ყველა ფიზელი ეს იყო ჩვენი ოცნება იყო თელი ჩვენი თაობის წინა თაობის ჩვენი თაობის და ირაკლის თაობის და იმედია რომ ეს ყველაფერი იქნება იმის წინაპირობა რომ სახელმწიფოც ოლიმპიური კომიტეტიც საზოგადოებაც რო ყველაფერი იქი წავა რომ ჩვენ მალე ვიხილ აი ისეთივე ადგილს დავიმკვიდრებთ აი სპორტულ საზოგადოებაში როგორც დაიმკვიდრა იგივე ჯიუდომ თავისუფლო ჭიდაობა მეხლა უკვე ძალოსნობამ და აი ახლა მეოთხე მეხუთე ადგილზე ალბათ ჩვენ წავა სხვადასხვის მე მინდა გავიხსენო ეს ირაკლისაც კარგად ახსოვს როდესაც ჩვენ დავაჯილდოვეთ ლევან გორელაშვილი არაოლიმპიურ სახეებში ნომერი პირველი სპორტსმენი რომელიც სამგზის მსოფლიო ჩემპიონი გახდა სწორედ იქ იაპონიაში ტოკიოში და იმ სპორტის სასახლეში რომელსაც ხლა მე არ ყოფილიყო და არ მინახია მაგრამ განმოცემით ვიცი რომ სამურაების სპორტის სასახლეში იყო ბუტოკანი ქვია ეს არის სასაური და იქ გახდა სამგზის მსოფლიო ჩემპიონი ჩვენი თბილისელი ლევან გორელაშვილი და წელსაც გვეყოლება ჩვენ კარატესთან არა ოლიმპიური სახეობა თქვენ ჯერ როდესაც ვიცით 15 იანვარს ტრადიციულად ზინჩენკო ხო ალბათ სოფლიო პრიზიორი რომელიც არ ყოლია 1979 წელს მოყოლებული არის ჩვენ ვაგროვებთ უკვე ინფორმაციას ბატონ ჯამა 15 იანვარს ჩვენ გვექნება ტრადიციულად დაჯილდოება უკანასკნელი წლების განმავლობაში ეს ხერხდება სწორედ რადიო ჯაგოს კოტე მახარაძის სახელობის რადიო ჯაგოს მიერ ექსკლუზიური უფლება გვიღებული და ამას სიამოვნებით ვიღენებ და ვიხარია რომ ყველა ათეულში ყოველ წელიწად შედის კარატეს ერთიან ორი წარმომადგენელი და ეხლა ირაკლი შენ იყავი რამდენიმე შეჯიბრებაზე და ასევე კარატეს ოჯახის ერთ-ერთი ყველაზე სტაჟიანი კახასთან ერთად წევრი ხარ და რა თქმა უნდა შენი აზრი არა მარტო როგორც სპორტის დეპარტამენტის თავმჯდომარე არამედ როგორც ერთ-ერთი მწვრთნელი და ზედამხედველი ამ საქმის. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევისათვის. სანამ უშუალოდ კარატეზე გადავალ, მინდა გამოვეხმაურო რო კახას ფრაზას იმ მოვლენას, რაც მოხდა 2017 წლის მიწურულს ლაშა ტალახაძის ჩემპიონობას გულისხმობ. ეს არის დაგვირგვინება წლევანდელი წლის საკმაოდ კარგი დასასრული. თან როგორი დაგვირგვინება რა. ჩვენ თამამად შეგვიძლია თქვა რომ დედამიწის ზურგზე ყველაზე უძლიერესი მამაკაცი ქართველია, რომელსაც სპორტული თვალსაზრისით რეკორდებითაც და შედეგითაც ჯერ მსგავსი რამ არავის ჩაუდენია და მას მისი ასაკიდან ვერც გაიფიქრებენ. მისი ასაკიდან და შესაძლებლობებიდან გამომდინარე თუ ვიმსჯელებთ, მას ძალიან დიდი შანსი აქვს რომ სტაბილურად ორი ოლიმპიური ციკლის განმავლობაში იყოს უძლეველი მთავარია მას ჯანმრთელობამ შეუწყოს ხელი და სწორმა საწესო საწესოებმა პროცესმა და მე იმედი მაქვს რომ იმ გუნდის შემადგენლობით რომელსაც ძალოსნობის ოჯახი ჰქვია დაწყებული პირველი ოლიმპიური ჩემპიონი რაფაელ ჩემიშკიანი დამთავრებული ფედერაციის პრეზიდენტი ლეგენდარული კახი კახიაშვილი
ნაკრების მთავარი მწვრთნელი და ასე ოლიმპიური ჩემპიონი გიორგი ასანიძე და ლაშა ტალახაძე ეს 4 ოლიმპიური ჩემპიონი სამ თვალსაჩინო მაგალითს გააჩეს იმისათვის რომ რა შეიძლება მეტი ბავში დაკავდეს სპორტით. საჩხერე ახსენეთ და მინდა გითხრათ რომ საჩხერეში თითქმის ყოველი მეორე ბავში უკვე ძალოსნობით არის დაკავებული და მინდა გითხრათ რომ ამ შედეგები საჩხერის რაიონის პირველობის მოგება უფრო ძნელი იქნება ვიდრე ევროპაში. ცოტა ხანში ალბათ ეგრე იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვია დაკავებული და დაიმახსოვროთ რომ სულ ცოტა ხანში ჩვენ საჩხერიდან ძალიან კარგ შეფასებას მივიღებთ უკვე ჭაბუკებში და ახალგაზრდებში ევროპისა და მსოფლიოს მასშტაბით. მე არ მინდა გამომრჩეს ჩვენი გოლიათი მოჭიდავე, გორელი გენო პეტრიაშვილი, შესანიშნავი სპორტსმენი, რომელმაც წელს მსოფლიო ჩემპიონატი ორჯერ მოიგო 23 წლამდელთა ახალგაზრდებს შორის და დიდებში მსოფლიო ჩემპიონატი საკმაოდ დიდი კონკურენციის და ისეთ მოწინააღმდეგებთან, რომელსაც პრაქტიკულად ვერავინ უმკლავდებოდა. ასევე მინდა დავასახელო ზურაბ იაკობიშვილი, რომელისგანაც ეს ნამდვილად სიურპრიზი იყო ჩვენთვის და მსოფლიო ჩემპიონი გამიხდა თავისუფალ ჭიდაობაში ასევე და ანასტასია გოთრიდი, რომელიც პირველი მსოფლიო ჩემპიონია ქალთა შორის საქართველოს სახელით მოასპარეზეთა შორის და დაიწერა საქართველოს ისტორიის კიდევ ახალი ფურცელი. ჩვენ წელვანდელ წელს ოლიმპიურ სახეობებში დიდებში ვამთავრებთ 4 მსოფლიო ჩემპიონით, რომლის ანალოგის ჩვენ არ ქონია არაზროს. მხოლოდ ერთხელ 1982 წელს ყავდა 7 მსოფლიო ჩემპიონი ოლიმპიურ სახეობებში. მას შემდეგ ჩვენ ასეთი შედეგი არ გვქონია. 25 წელი გავიდა. ზუსტად 25 წელი გავიდა. წარმოიდგინეთ ეს არის პერიოდი, როდესაც 82 წელს ყავდნენ ჩვენ მსოფლიო ჩემპიონები როგორც სათამაშო სახეობებში, ასევე ინდივიდუალურ სახეობაში. დავასახელოთ თემურ ყაზარაშვილი, თემურ აფხაზავა ბერძნულ-რომაული ჭიდაობა, ამპილოგოვი ხელბურთი, ანდრეი დოლგორიოვი იყო ტყვიცროლა, ვლადიმერ აფციაური ფარეკაობა, ნიკოლოზ დერიუგინი, კალათბურთი, ჩვენი სახელოვანი სპორტსმენები, რომლებმაც ასახელეს მაშინ საბჭოთა კავშირი, მაგრამ ისინი ჩვენი ქვეყნის საქართველოს სახელით საქართველოს შემადგენლობაში იყო და საქართველოს ჩვენი სპორტსმენებით ითვლებიან სპორტის ისტორიაში გამარჯვებულებად. მას წინ უძღოდა 91 წლის დინამოს შესანიშნავი გამარჯვება და ეთყობა ეს პერიოდი იყო ისეთი, როდესაც კოტე მახარაძის ფთოვანი ბრაზა. მე კიდევ ერთხელ შევხსენებ მაყურებლებს, რომ ჩვენ კოტე მახარაძის და რეზო ჩხეიძის სტუდიაში მიყვებით და სხვათა შორის ორივე იუბილარია. კოტე მახარაძის ჩვენ 90 წელი ვიზეიმეთ და 19 დეკემბერს იქნება 15 წელი და სხვათა მახარაძი გარდაიცვალა და რეზო ჩხეიძეც. და რა თქმა უნდა არ უნდა დავივიწყოთ ჩვენი წარსული, როგორც ის ლეგენდარული პიროვნებები, ასევე ის სპორტსმენები, რომლებმაც შექმნეს წინაპირობა, რომ წელს ჩვენ აი ამ 4 მსოფლიო ჩემპიონით ვასრულებთ წელს. რაც შეეხება არაოლიმპიურ სახეობებს და მთლიანად ჯამში სპორტს, ძალიან დიდი პროცენტით და რაოდენობით იზრდება ყოველწლიურად მონაღარი ქართული სპორტის ყულაბის. ჩვენ სავარაუდოდ 900 მედლამდე ავალთ წელს მასშტაბური საერთაშორისო შეჯიბრებებში მოპოვებული მედლების რაოდენობით. რაც შეეხება კარატეს, კარატე დღეს ვფიქრობ გადის იმ ეტაპს, რასაც 1964 წელს გადიოდა ძიუდო. ძიუდოს სამშობლო იაპონია მასპინძლობს 1964 წელს ოლიმპიურ თამაშებს და 2020 წელს ტოკიო მასპინძლობს ასევე ოლიმპიურ თამაშებს, სადაც მისი კიდევ ერთი მშობლიური სახეობა ემატება ოლიმპიურ ოჯახს. რეალობიდან გამომდინარე ფრთხილი ვიქნები შეფასებებში და პროგნოზებში, ბუნებრივიც არის ჩემი პოზიციიდან გამომდინარე, მაგრამ ის რაც ყოველდღიური შეხება მაქვს ჩვენ სპორტსმენებთან, სამწვრთნელო შტაბთან, მათი მომზადების ინტენსივობასთან, შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოს აქვს რეალურად შანსი იმისა, რომ მოიპოვოს ოლიმპიური თამაშების ლიცენზია, მაგრამ ეს იქნება ურთულესი და თუ საქართველო მოიპოვა ბატონო ჯამლეთ ოლიმპიური თამაშების ლიცენზია ტოკიოს 2020 წლის ოლიმპიური თამაშებისთვის კარატეში, ძალიან დიდი ალბათობით ჩვენ ვიქნებით ახლოს მედალთან. იმიტომ რომ ძალიან შემჭიდროვებული არის მონაწილეთა რაოდენობა, სულ 3 წოინტი კატეგორია არის და წოინტ კატეგორიაშია 10 სპორტსმენი. ჩვენ თუ იმ მონაწილე 10 სპორტსმენში მოხვდით, ძალიან ჩი მოხვდით, ეს გამოდის. ანუ ერთი სპორტსმენი ხვდება 10-ულში. და იმ ათეულში მოხვედრა ნიშნავს იმას, რომ ძალიან ახლოს ვიქნებით მედალთან და ეს იქნება მასაც ისტორიული მოვლენა და მე ვფიქრობ, რომ ლიცენზიის აღება ყველაზე ძნელი. ძალიან რთული იქნება ლიცენზიის აღება. ყველა სხვა სახეობასთან შედარებით. ყველა სხვა სახეობასთან შედარებით. ეს არის საცდელი პირველი და ამიტომ იქნება ლიცენზია ზიღებ და ათეულში ხარ.
ლიცენზია სიღე პატეულში ხარ და ერთინაბიჯი გაშორებს მედლამდე, ასე რომ ჩვენ სახელმწიფო ფედერაცია თავად სპორტსმენებს ყველაფერს გავაკეთებს შესაძლებლობიდან გამომდინარე, რომ ჩვენმა სპორტსმენებმა შეძლონ თამაშებს მონაწილეობის მიღება და იმოცნების აღდგენა, რასაც წლების განმავლობაში 70-იანი წლებიდან მოყოლებული მერე აკრძალვის პერიოდი იატაკქვეშეთში გადასვლა კარატესი, სადაც სისხლის სამართლის კოდექსით იჯებოდა კარატეში მეცადინეობა. მაგ პერიოდში ვიყავი მე მოწმე თუ როგორ ვარჯიშობდნენ იატაკქვეშეთში კარატისტები და მაგალა ვერ ვლაპარაკობ. ხო, არ მინდა დავკარგოთ ისიც, რომ პირველი დამოუკიდებელი ეროვნული ფედერაცია სპორტულ ფედერაციებს შორის იყო სწორედ კარატე, შემდგომ იყო ფეხბურთის ფედერაცია, მანამდე იყო ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი და პირველი გასვლა მსოფლიო ჩემპიონატზე დამოუკიდებელი საქართველოს სახელით მოხდა პერუში, ლიმაში, სადაც საქართველოს კარატეს ნაკრებმა მიიღო დამოუკიდებელი ქვეყნის მონაწილეობა, რომლის დელეგაციასაც ხელმძღვანელობდა ბატონი ნუგზარ ენდელაძე. სპორტის დეპარტამენტის ეს არის ისტორია, ეს არის გაზასული ნუგზარ ენდელაძე, ყოფილი რაგბისტი, ჩვენი მეგობარი, დიდებული პიროვნება და ეს არის ისტორია, ეს არის დღევანდელობა, შედეგები და ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან კარგი მომავალი გვექნება. როდესაც სპორტულ წარმატებებზე ვსაუბრობთ და მე ძალიან მოკლედ დავასრულებ, არ შეიძლება არ აღინიშნოს ასევე ინფრასტრუქტურა და თამამაჩებელია, თქვა შეიძლება გაგეცინოთ ლავრენტი ბერიას და ვასილ ჯავანაძის შემდეგ ამდენი სპორტული ინფრასტრუქტურის აგების დასაწყისი და მშენებლობა არ ყოფილა ბოლო პერიოდში, რაც ეხლა მიმდინარეობს და მე იმედი მაქვს, რომ როგორც სათამაშო სახეობებისთვის, ასევე ინდივიდუალური სპორტის სახეობებისთვის ძალიან ბევრი კარგი ლამაზი სპორტული ინფრასტრუქტურა შეემატება ჩვენს ქვეყანას, რომელიც საწინდარი გახდება ბევრი საერთაშორისო შეჯიბრებების მასპინძლობისას. ამაში გეთახვებით, იმიტომ მე ჩემი თვალით ნახე, რა მზადდება ბათუმში. აი ალბათ ბათუმი, გორი, თელავი, ეს აბსოლუტურად ახალი მულტიფუნქციური სპორტის სასახლეებია, აუზები და რასთავარია საფეხბურთო და სარაგბო მოედნები ძალიან დიდი რაოდენობით. ეს უწყობს ხელს როგორც სპორტის განვითარებას, ასევე ეკონომიკის, ტურიზმის და ზოგადად ქვეყნის პრესტიჟის ამაღლებას. ირაკლი, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მე იუმორისთვის გავიხსენებ 90-იან წლებს, როდესაც წყალბურთში სოსო მაისურაძე ავარჯიშებდა ჩვენს ნაკრებს, სხვადასხვა ასაკის ნაკრებ გუნდებს, არ ქონდა წყალი, არ ქონდა აუზი, ესე იგი ფაქტიურად მშრალ ვარჯიშებს ატარებდნენ და ერთადერთი ბობა გოიაშვილი თუ დაუთმობდა რომელიმე მაშინ ძალიან დიდი დატვირთვა ჰქონდა ლაგუნავერეს, რომლის დირექტორად დარჩა ბობა გოიაშვილი, მაგრამ ესეთი უცხოება სენის აუზის დირექტორია და მიდიოდა მერე მაისურაძეს მიყავდა ჩვენი ნაკრები გუნდები სხვადასხვა ასაკოვანი, რომლებიც მერე უკვე დინამოს ღირსებას იცავდნენ და საქართველოს ნაკრების ღირსებას იცავენ ეხლაც და ჩამოდიოდა იქიდან გამარჯვებული ან პრიზიორი და ეხლაც იგივე გამოიმეორა, თუმცა ეხლა ცოტა მეტი წყალი აქვს. მეტი წყალია და ცოტა თბილია. უკვე უკვე ჭკვიანად იქცევიან და წყალი ჩაუშლა. წყალი ჩაუშლა და ცოტა გამოიმეორა. ცოტა თბილი და ცოტა მეტი წყალი აქვს და ჩამოვიდა გამარჯვებული. ისე რომ ჩვენ საქართველოში ყავს ისეთი გუნდებიც და ყავს ისეთი სახეობებიც, რომლებიც აი ამ ინფრასტრუქტურის გარეშე მაინც ხდებოდნენ ჩემპიონები, თუმცა ეს დღეს 21 საუკუნეში ეს აუცილებლობას წარმოადგენს, იმიტომ რომ ჩვენ კარგად გვახსოვს რომან ჟურუას იუბილე იყო და რულონ გაიხსენა რომ ქალამები ჩამოვიდა და მას საჭიროა ისიც არ ქონდა რუსი და არ ქონდა ფორმა და ისე გახდა მერე მსოფლიო ჩემპიონის და ყველაფერი, მაგრამ ეს არ არის მაგალითის მოსაყვანი, რომ ახან ის გახდა, რომ აი ესე ყველა დარბაზისა და ფორმის გარეშე გახდა. ეს აუცილებელი საჭიროება და ძალიან კარგია, რომ ჩვენ უკვე შევდივართ იმ ეპოქაში, რომ დარბაზების რაოდენობა თითებზე ჩამოსათვლელი არ იქნება. მე სხვადასხვაშორის გუშინ უცნობი გადაცემას საკალათბურთო დარბაზების შესახებ. იქ პირველ აღზე მიწვეული იყო, იმედზე მიწვეული იყო ორივე კანდიდატი კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტების არჩევნებში მოხდილობაში და იქ ითქვა, რომ 1500 დარბაზი აქვს ლიტვას კალათბურთის 1500 და ფაქტიურად მე რომ რაღაც არარეალური გამოვიდა, თვითონ დარბაზში 20 კალათბურთელი ვარჯიშობს, იმიტომ რომ კალათბურთელი არის 30000 და 1500 დარბაზი. ხო. ხო და ეს ერთ დარბაზში 20 კალათბურთელი ვარჯიშობს და ჩვენთან აქ 2000 ვარჯიშობს ერთ დარბაზში. მოკლედ
დარბაზების რაოდენობა საჭიროა, ყველაფერი საჭიროა, ინფრასტრუქტურა ეს ცოტა ისე ხდება ზოგიერთ რიგით ერემახორებს ინფრასტრუქტურა. გლეხურათა თქვა, დარბაზები, მოედნები და პირობები. და მნიშვნელოვანია წრთვლელების განათლება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, როდესაც დარბაზები შენდება, აი თვითონ დარბაზის მშენებელი და გამკარგულებელი ალბათ იცის კარგად, რომ უნდა დაახვედროს უკვე ისეთი მწვრთნელი, რომელსაც გამოცდილება აქვს და ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ ჩვენ ეროვნული მწვრთნელები ყავდეს იმ გაგებით, რომ საქართველოს არა შემდეგ შემოყვანილი სხვა ქვეყნიდან არამედ არ გაზდილები, არა და კარადაში მრავალი დიდებული პიროვნება ყავს, მრავალი სახელოვანი და მეგონებაში არ გავიჭირდება და არ დაგჭირდება უცხოეთიდან შემოზიდვა და შემოყვანა შემოყვანა სხვა ხალხის. ეხლა ჩვენთან როგორც თქვით, კაზე დავიწყეთ კარატე კალათბურთი და კოც კორპორატიული სპორტის ფედერაცია და მისი პრეზიდენტი პაატა ცივაძეა ჩვენს სტუდიაში დღეს და რა თქმა უნდა ეხლა მინდა გადავცეთ პაატას სიტყვა და ჩვენ რამდენი გავიდეთ? ორი თვე გავიდა რაც ვიყავით. თვე ერთი თვე. თვე გავიდა რას და რა სწრაფად გავიდა. და რაღაც რაღაც პირობები ჰქონდა და რაღაცა მივეცი. რომელიც სრულდება ელემაყურებელს მივეცი იმედები და ეხლა მოვისმინოთ რა ხდება კონფერენციაში. მოგესალმებით ბატონო ჯამლე, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენ მაყურებლებს, დროს აღარ დავხარჯავთ თქვენს, რომ კიდე ერთხელ მიულოცოთ და დავაფიქსიროთ ჩვენი სიხარული და აღტაცება ჩვენი უძლიერესი წარმატებული სპორტსმენების. ამიტომ გადავა კონკრეტულად უკვე კორპორატიული სპორტის ფედერაციის საქმიანობაზე და ჩვენ ყველა სატელევიზიო ეთერს, სარადიო ეთერს ვიყენებთ იმისთვის, რომ უფრო მეტი ადამიანს გავაგებინოთ თუ რას ემსახურება ჩვენი ფედერაციის საქმიანობა, რისთვის ვაკეთებთ, რისთვის ვირჯებით და დავიწყებ იმით, რომ 24 დეკემბერს ახლა ჩვენ ლისისტვაზე ვატარებთ 2017 წლის შემაჯამებელ საქველმოქმედო საშობაო გარბენს, რომელშიც მონაწილეობას იღებენ მორბენალთა, მოყვარული მორბენალთა კლუბი, დიპლომატიური კორპუსი, ასევე ჩვენი პარტნიორი ფედერაციები, როგორებიც არიან საბრძოლო ხელოვნებათა მსოფლიო კონფედერაცია, უძლიერ მამაკაცთა ფედერაცია, ბავშვთა და სასკოლო ფედერაცია. ისე საბრძოლო ხელოვნებათა კონფედერაციის პრეზიდენტი გვერდში. მაგას ცალკე ვიტყოდი ახლა. ამიტომ არ და გამომდინარე. მე ვერ ჩარტო მინდა გავაკეთო, რომ ლისის ბახსენე და მამაჩემი 1953-58 წლებში ლისისტვის დირექტორი. და იქ ქონდა სამსართულიანი სახლი, სადაც ჩვენ, მე და ჩემი ძმა და მთელი ოჯახი ზაფხულობით იქ ვატარებდით დროს და ლისისტვა იყო ერთ-ერთი გენიალური ტბა. მაშინ არ იყო ეს სანაპირო კარგი, რომ გითხრა, რომ რაღაც ხალხი მიდიოდა დასასვენებლად და აი ინფრასტრუქტურას რო ამბობთ ხომ შეგვი არაფერი. ეხლა არის გენიალური სანაპირო და წყალი ისეთი როგორიც მაშინ იყო ჯერჯერობით არ არის. თუმცა მე უყურებ რომ ვადებენ თვალყურს, რომ ყოველ დღე კეთდება იმისათვის, რომ სუფთა წყალი იყოს და მთელი მთლიანი მოცულობა ამ წყლის დაეთმოს ცურვის მოყვარულებს. და ნამდვილად მინდა გამოვიყენო ეს თქვენი ეთერი და მადლობა გადაუხადო ლისისტვის ადმინისტრაციას, ლისი დეველოპმენტის ადმინისტრაციას, ბატონო დარადეიშვილს იმ ხარდაჭერისთვის და ხარშიდგომისთვის, რომელიც სისტემატიურად ყველა ღონისძიებაზე ჩვენ ხარში გვიდგანან და გვეხმარებიან და ყველანაირ ხარდაჭერას გვზრუნავთ ჩვენ მაგათგან. გარდა ამისა, ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ვითები ბანკს და ყველა იმ ჩვენ პარტნიორ კომპანიებს, აღარ დავიწყებ ახლა ყოველას ჩამოსვლას, ისინი მრავლად არიან და ყოველას მოუწოდო 24 დეკემბერს ისევ ჯანმრთელი ცხოვრების პროპაგანდა, პოპულარიზაცია, რომელსაც ჩვენ ვეწევით 24 დეკემბერს ოჯახებით, შვილებით, პატარა ბავშვებით, დიდებით ყველა მონაწილეობა მივიღოთ ამ ღონისძიებაში. სიდედრები ხა წყალი ჯერჯერობით არ ვარგაო თქვენ როგორც ამბობდა, სიდედრები წყალში გოგირდის. ხო და გარდა ამისა, წლევანდელ წელს 2017 წელს ჩვენმა ფედერაციამ ჩაატარა ორი საერთაშორისო მნიშვნელობის კონფერენცია, ერთი მაისის თვეში, რომელიც იყო სპორტული მარკეტინგის და მენეჯმენტის მიმართულებით და როგორც ბატონმა ირაკლიმ აღნიშნა წეხან, ნამდვილად ჩვენი სპორტი ძალიან ესაჭიროება კვალიფიციური კადრები, როგორც მარკეტინგში, ასევე მენეჯმენტში და ძალიან წარმატებული იყო ჩვენი კონფერენცია, რომელიც მაისის თვეში ჩავატარეთ. გარდა ამისა, სექტემბერში ჩვენ ჩავატარეთ ჰუალინგში სასტუმროში, რომელსაც ესწრებოდა ბატონ ტარიელ ხეჩიკაშვილი, ქალაქის მერი, სპორტის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი.
ხელმძღვანელი, ბატონი გიორგი ჩოგოვაძე, პარლამენტის კომიტეტის თავმჯდომარე სპორტის და ახალგაზრდობის, ბატონი მიხეილ ყაველაშვილი და ბევრი უცხოელი სტუმარი სპიკერი, რომელიც ჩვენს მიერ იყო მოწვეული და ჩამოსული, რომ ჩვენს სპეციალისტებს, ჩვენი სპორტის ფედერაციის წარმომადგენლებს უფრო კიდევ ერთი გამოცდილება მიეღო სპორტული ღონისძიებების მოვლენათა შექმნის მიმართულებით და ძალიან პოზიტიური იყო გამოხმაურება ამ კონფერენციის შემდეგ. სექტემბერში აი ახლა მინდა უკვე გადავიდე ბატონ კახასთან. ბატონ კახასთან კოოპერაციაში და ერთობლივად ჩვენ ჩავატარეთ ძალიან კარგი და ძალიან ლამაზად გაფორმებული და მოწყობილი გარბენი აღმაშენებლის გამზირზე მებრძოლები მშვიდობისათვის, რომელშიც მონაწილეობა მიიღო სადაც 700 ადამიანმა, როგორც ყველაზე უმცროსი მონაწილე იყო 6 წლის და ყველაზე უხუცესი იყო 78 წლის. ამის გარდა 1 ოქტომბერს ჩვენ ტაფისას მსოფლიო ფედერაცია არის საერთაშორისო, ტაფისას ეგიდით ჩავატარეთ მსოფლიო ფეხით სიარულის დღე ახალ გარემონტებულ, ახალ აღდგენილ პეკინის გამზირზე. ამის გარდა კიდე 19 ნოემბერს ლისის ტბაზე მოძრაობა თეთრხმაურთან ერთად, რაც არ უნდა საინტერესო იყოს ეს პროექტი, ჩავატარეთ გარბენი ჯანსაღი მომავლისათვის და ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და ეხლა 24 დეკემბერს ხდება შემაჯამებელი გარბენი, რომელიც იქნება ორ ეტაპად. პირველ ეტაპზე მონაწილეობას მიიღებენ მოყვარულები, ბავშვები, მანდილოსნები, რომლებსაც უყვართ სირბილი, რომლებსაც უყვართ ჯანმრთელი ცხოვრება, რომლებიც პროპაგანდას და პოპულარიზაციას ეწევიან ჯანსაღი ცხოვრების წესს. ის იქნება ერთი წრე 3 კილომეტრი, ხოლო ამის შემდეგ უკვე კლასში დავარქვით ჩვენ ამ გარბენს, ანუ მონაწილეებს, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას და გაირბენენ 3 წრეს, ანუ 9 კილომეტრი და ისინი დაჯილდოვდებიან საპატიო სიგელებით, მედლებით, სამახსოვრო საჩუქრებით ჩვენი პარტნიორი კომპანიების მხრიდან და კიდევ ერთ ლამაზ ღონისძიებას პირდებით ჩვენ თანაქალაქელებს და ასევე მთელი საქართველოდან ბევრი უკვე გვიკავშირდება სხვადასხვა გუშინ დავაანონსეთ ჩვენ ეს ღონისძიება ჩვენს Facebook გვერდზე ეს ივენთი დამირეკეს დღეს უკვე ბათუმიდან, ქუთაისიდან, რუსთავიდან, რომ ყველას ძალიან დიდი სურვილი აქვს ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღება. ესეთი ღონისძიებები რაც უფრო მეტი ჩატარდება, ახლა მე აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ ირაკლის და ვიზიარებ იმ პათოს, იმ სიამაყის პათოს, რომ ძალიან ბევრი მედალი მიიღო ქართულმა სპორტსმენებმა 2017 წელს და ეს ნამდვილად ძალიან დიდი შრომის ფასად, როგორც სპორტის დეპარტამენტის, როგორც სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროსი და ასევე ყველა იმ ადამიანის, ვინც სპორტშია ჩართული, მაგრამ ჩვენ, როგორც აი მე პირადად კორპორატიული სპორტის ფედერაციის პრეზიდენტი და ბევრი სხვა ფედერაციები, უფრო მეც ვითხოვთ და უფრო კარგი იქნება, რომ მასობრივ სპორტს უფრო მეტი ყურადღება, უფრო მეტი დაფინანსებაზე არ ამაქვს მესაუბარი, უფრო მეტი ყურადღებაში არის მხარდაჭერა, უფრო მეტი ყურადღებაში არის პოპულარიზაცია სახელმწიფოს ძალით. ხო, უფრო ქართველებრები ეტყვი რომ დაფინანსებაზე. ეგ თავისთავად, კი ბატონო, მაგრამ ამ შემთხვევაში ბატონო გამორი, ბატონო ჯანსუღ, და მე წუნეთ რომ მარტო ფინანსებზე არ არის, აქ უფრო პროპაგანდაზე არის, აქ უფრო დამოკიდებული არის, რომ აი პრიორიტეტად, როდესაც სახელმწიფო და სპორტის სამინისტრო გააკეთებს, რომ მასობრივი სპორტის განვითარება აქციონ ავიყვანოთ სხვა საფეხურზე, უფრო მეტი ოლიმპიური სპორტსმენების გვეყოლება, უფრო მეტი მსოფლიო ჩემპიონის გვეყოლება და თქვენ ყველაზე უკეთესად ესიცით, რომ არიან ქვეყნები, სადაც ოლიმპიური ჩემპიონი ყავდეთ მეტი არ არის პრიორიტეტად. პრიორიტეტად ყავთ, რომ უფრო მეტი ჯანმრთელი ადამიანი ყავდეთ და აღარ თქვი ხა გუშინდელი ნებათა ყველებით, რაც სოფლიოში ისრაელი არის მაგის მაგალითი, რომ ყველა კაცი, ქალი, ბავშვი, დიდი, პატარა, ყველა ერთს და დავამატებ. გასაგებია, რომ ოლიმპიურ თამაშებში მთავარია მონაწილეობა და რა გამარჯვება. აი ზუსტად ჩვენ, მაგრამ როგორ სამ გამარჯვება მაიჭობია. ეხლა ის გამარჯვებულებს არიოშენ. ისრაელიც ფიქრობს, როგორმე რომ ერთი ოლიმპიური ჩემპიონი რომ ყავდეს, ერთი და ორი ერთი ყავს უკვე და ის ჩვენთვის სასიხარულო ინფორმაცია ისიც რომ პირველი მსოფლიო ჩემპიონი ჩიდაობაში ისრაელს ყავდა გოჩა ცოციაშვილი, რომელმაც ქართული სკოლა გაიარა და არ ჩამოვიდა სწორედ აი იმ მსოფლიო ჩემპიონატზე გამოსვლის წინ. ოთარ ტატიშვილის ხელმძღვანელობით აქ ჩაატარა და მამამისის როგორც მამა ისე მწვრთნელია და აქ ჩაატარა ვარჯიშები მაშინ როცა სარწყალი კონდაც გათბობა არაფერი და მე თქვა მაშინ გოჩა ციციაშვილმა რომ
აიმ ფალავანთა კლუბში, აიმ ლეიბებზე, სადაც აიმ ჩვენი ქართველი დიდი ფალავნების ოფლის სუნი იგრძნობოდა, აი ეს იყო ალბათ ის სტიმული და ის მოტივაცია, რომელმაც მე მსოფლიო ჩემპიონი გამხდარო. მინდა ერთი წუთით კიდე მოკლედ მასობრიობას გამომაჯოს, მაგრამ ოლიმპიური ჩემპიონი თავისთავად მასობრივი სპორტი, ბატონო ჯავლეთ, რომ მასობრივი სპორტიდან იწყება ის ოლიმპიელების ჩამოყალიბება, მათის წორგზაზე დაყენება, თორე ეს პირდაპირ ოლიმპიური საფუძველია. მითუმეტეს რომ ამ გარბენებში ძალიან ხშირად მონაწილეობს, ძალიან ხშირად კიდე თითქმის ყოველთვის მაია ზარაშვილი. კი, მე ჩვენ დაპატიჟებული ვარ. ორი პრიზიორია და დედოფალია. ამ გარბენებს აქვთ ის ხიბლი, რომ ყველა ადამიანი მაგალითად ვერ მიიღებს მონაწილეობას მარათონებში, რაც ძალიან კარგია, ხო? მაგრამ აი ჩვენს მიერ მოწყობილი გარბენები უფრო მასობრივია, იმიტომ რომ ყველას არ შეუძლია სიტყვაზე 40 კილომეტრზე მეტრი და ნახევარმარათონზე 20 კილომეტრი ირბინოს, ხო? მაგრამ ერთ წრეს, ორ წრეს, სამ წრეს, ამას უფრო მეტისა, რომ თვითონ ადამიანი გზნოს, ეს მას შეუძლია. და мотиваცია არის იმის, რომ ხვალზე უკვე მარათონში მიიღოს მონაწილეობა. მე ბევრს თავს მეც აღარ შეგაწყეთ, ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ჩვენ სამშობლოს, ჩვენ საქართველოს, ჩვენ სპორტულ ოჯახს მიულოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი, უსურვო წარმატებები და 2018 წელი მინდა რომ უფრო ხვავიანი, უფრო ბარაკიანი, უფრო წარმატებული იყოს ჩვენი სპორტისტვის და ჩვენი სპორტსმენებისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ესეც იქნება. და ერთი კითხვა, ბადა, აი ამ კორპორატიულ სპორტს, აი რა ბაზისი გააჩნია? ჩვენი ბაზისი არის ის, ბატონო გამლეთ, რომ მომავალ წელს ჩვენ ეხა ხუთ ბატონ კახასთან ერთად, მე ერთად ვაკეთებთ პრეზენტაციას ამისის ყველაფერს, რომ 2018 წელს ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ძალიან ბევრი ღონისძიებები უკვე საერთაშორისო დონეზე. წლევანდელი წელი იყო, ასე ვთქვათ, ჩვენი საზოგადოებისთვის გაცნობის წელიწადი და 2018 წელს ჩვენ გვაქვს რამოდენიმე საერთაშორისო ღონისძიება დაგეგმილი გარბენების მხრივ, ასევე რამოდენიმე საერთაშორისო კონფერენცია გარბენების მხრივ, ასევე ჩვენ ჩართული ვართ აი როგორც ეხან აღნიშნეთ ტაფისას ეგიდით სხვადასხვა პროექტები, ისეთები როგორც არის Voice World Walking Day, ფეხიციარულის დღე, ასევე დაიბრუნე Future Take Your Futures, სხვადასხვა საერთაშორისო პროექტები და გეგმები გვაქვს ძალიან დიდი და უკვე დინამიკა ამ ჩვენი პოპულარიზაციის და ჩვენი თემების და პროექტების, ისეთი როგორც არის Be Active in Georgia, ჩვენ წინა გადაცემაში მოუყევი და იმიტომ ეხა დროს არ ხო და ძალიან ბევრი ადამიანი როგორც ფიზიკური პირი, ასე იურიდიული, როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო სტრუქტურები, მარტო ის რა დღის, რომ პარლამენტის სპორტისა და ახალგაზრდობის კომიტეტი ჩართული არის Be Active in Georgia-ს, იყავი აქტიური საქართველოში ამ პროგრამაში, ასევე ქალაქის თბილისის საკრებულო, ბათუმის მერია, ბათუმის აჭარის უმაღლესი საბჭო, მე და ბატონი კახა ზაფხულში შევხვდით უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს და სრული მხარდაჭერა გამოგვითქეს ამაში, ასევე ქალაქ თბილისის მერია, რომლის პატრონაჟით და მხარდაჭერით ჩვენ ვახორციელებთ ამ ღონისძიებებს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში. ბატონო, ვინმე დაგვიტოვე ახლა? ვინ ჩართულია და თქვენ პირველ რიგში, ეს Be Active in Georgia, ეს ჰეშტეგი, ასე ვთქვათ, ძალიან პოპულარულია ეს პროგრამა, რომელიც ასევე იყოფა რანჯორჯიათი, იყოფა მუფთუვინ, მოძრავე წარმატებისკენ ირბინე საქართველო და ამიტომ ეს სახალისო, ეს პოზიტიური მოძრაობა, რომელიც ჩვენ წამოვიტყეთ Be Active in Georgia-ს პროგრამით, მე ფიქრობ და გძნობ, რომ მალე სახალხო და ყველა ადამიანი იქნება უკვე ამაში გაერთიანებული. მითუმეტეს რომ ესე იგი რბენადე ეს მოძრაობა, რა თქმა უნდა, გამონაბოლქვებს, არ გამოყოფს და ჩვენს ეკოლოგიურ სიტუაციას დიდი ხარჯებიც არ არის საერთოდ და რა თქმა უნდა, ველოსიპედებზეც გადავიდეთ. და ბოლოს მე მინდა გავიხსენო ჩვენი პირველი ბლოკის დასასრულს, მე მინდა გავიხსენო 1960 წელი, როდესაც რობერტ ჩალვაღაძემ ამერიკელთა ჰეგემონია დაასრულა და გახდა პირველი ჩემპიონი სიმაღლეზე თამაში 216 სანტიმეტრი და მე როდესაც რობერტი მოდიოდა ხოლმე ჩემთან ოფისში, აქ ოფისში თქვენ ნახეთ კიდია გიორგი შერმადინის სიმაღლეზე გადა 216 სანტიმეტრი და რობერტმა თქვა რომ მე სპეციალურად ავიღე სიმაღლე, რომ ამ სიმაღლის კაცი უნდა გაგეზარდა შენო, ისე რომ გადის 60 წელიწადი, იაპონია კიდევ ერთხელ მასპინძლობს ოლიმპიურ თამაშებს და თუ მაშინ იყო ჰეგემონია
ამერიკელების ეს სიმაღლეზე ხტომა და ვერავინ ვერ იფიქრებდა რომ ჩვენი ქართველი ხტომელი შეძლებდა ამის დაზრევას და გამარჯვებას. აი კარატეც შეიძლება აღმოჩნდეს იმ სიტუაციაში. ჩვენ ჩოჩიშვილი და გავმეორეთ. ამ კარატეს წარმოგვიდგენთ. მე თვაგისმინეთ. ტელემაყურებლებს კიდევ ერთხელ შევახსენებ რომ ჩვენი პირველი ბლოგის სტუმრები იყვნენ და კახა წამყვანები და სტუმრები ერეკლდულებელიძე ბატაციოვაძე და სულ მალე გავაგზავნებთ ჩვენს სპორტულ ტოკ-შოუს სპორტულ მიმოხილვას. ვაგზავნებ ჩვენს გადაცემას სპორტულ ტოკ-შოუს სპორტულ მიმოხილვას. ტრადიციულად როგორც იცით ამ გადაცემის წამყვანები ვართ კახა ბასილია და მე და აი ამ მეორე ბლოგში ჩვენი სტუმარი გახლავთ ორგანიზაცია რეზო ჩხეიძე მშვიდობის ელჩის ვიცე-პრეზიდენტი ევგენი ღვინიაშვილი. Ну, რა თქმა უნდა, დღეს, როდესაც რეზო ჩხეიძის იუბილეი 90 წლის გახდა, არა და ჩვენ ვართ კოტე მახარაძისა და რეზო ჩხეიძის სტუდიაში, აი ასე დავარქვით ამ სტუდიას იმ დროს, როდესაც ეს ток-შოუ იწერება, გავხსენოთ, შევახსენოთ ტელემაყურებლებს, რომ შარშან გახდა კოტე მახარაძე 90 წლის და აი წელს უკვე დღეს ამ 8 დეკემბერს რეზო ჩხეიძე შეუსრულდა 90 წელი. და ამის შესახებ ისაუბრებს თვითონ ევგენი ღვინიაშვილი, მაგრამ ჩვენ რეზო ჩხეიძის იუბილესთან დაკავშირებით არ გვაქვს ეს გადაცემა. ამ იუბილეს მიეზრება სხვა უფრო სერიოზული, თუმცა ჩვენი სერიოზულია, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი ალბათ ფრაზებით რეზო ჩხეიძეს ცხოვრების შესახებ სხვა გადაცემა. მაგრამ ჩვენ ახლა ვსარგებლობთ შემთხვევით, რომ ევგენი ღვინიაშვილი ისაუბრებს რეზო ჩხეიძის სპორტთან დაკავშირებულ დამოკიდებულების და დამოკიდებულების შესახებ. მანამდე კი მინდა მე კახა ბასილიას, რომელიც როგორც მე მოგახსენე და ამას ყველა გადაცემაში, ყველა ტელევიზიაში და თუ რადიოში ხმამაღლა ლაპარაკობ, რომ თითქმის ყოველ შაბათ-კვირას ამ ადამიანს აქვს სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირები და ვერც კი ასწრებს თვითონ დამშვიდობებას. ისე გავიგებთ ხოლმე ფეისბუქიდან და სხვადასხვა ტელევიზიებისა და რადიოს საშუალებით, მედიის საშუალებით, რომ იგი რომელიღაც დიდ საერთაშორისო ტურნირზეა. და რა თქმა უნდა, ამ ტურნირებს მოაქვს თავისი შედეგები, მოაქვს მედლები და იმ რაოდენობის, რომელზეც ჩვენ უკვე ქონდა საუბარი, რომ საერთოდ მედლების რაოდენობით საქართველო ყოველთვის იყო და არის ერთ-ერთი მოწინავე, მაგრამ კარატეში, რომელსაც მრავალი სხვადასხვა განშტოება გააჩნია, მართლაც ყოველდღე გვებადება ჩემპიონები. დიახ, მოგესალმებით. მე მინდა ვისარგებლოს შემთხვევით და ერთი ინფორმაცია გავაჟღერო. დღეს 23 დეკემბერს ქალაქ თბილისის სტანდგომით, მეშვეობით, დაფინანსებით და დახმარებით თბილისში ტარდება საერთაშორისო ტურნირი კარატეში მშვიდობის თასზე, სადაც სპეციალური ვიზიტით ჩამოდიან რამოდენიმე ქვეყნის ორგანიზაცია. დიახ, აი ზუსტად დაიხვა და მშვიდობის თასზე ტარდება. ჩამოდის გუნდი ისრაელიდან ხელმძღვანელობით, გაბე მიხეილის ხელმძღვანელობით, რომელიც ჩაატარებს აქ სემინარებს. იცით თქვენ, კრავმაგა რამდენად პოპულარული არის უკვე მთელ მსოფლიოში, მათ შორის საქართველოში. ჩატარდება სპეციალური სემინარები ამასთან დაკავშირებით და შეჯიბრი, სადაც ამ სემინარებში ყველა მსურველი მიიღოს მონაწილეობა. დიახ, ყველა მსურველი შეუძლია მიიღოს ინსტრუქტორობა. დიახ, ვისაც უნდა ინსტრუქტორობა, ვისაც უნდა ვარჯიში, აი ზუსტად გუშინ კონდა შეხვედრა ამერიკის საერთაშორისოსთან, გამოთქვეს სურვილი რომ ივარჯიშონ კრავმაგაში. თქვენ იცით რომ დღეს 8 დეკემბერს არის ჩვენი მეგობრის ნატოს წარმომადგენელი საქართველოსი ხელმძღვანელი, ჩვენი ესე იგი შესანიშნავი მეგობარი ბილის დაბადების დღე არის. მე მინდა თქვენი სახელით და თელი მეულოცოთ სამეგობრო სახელით მიულოცოთ ახლოს მეგობარია წლების განმავლობაში. დიახ, არ აკლდება არც ერთ შეხვედრას თავის. დიახ, თავის ჩოხოსანიც გახდა და ძალიან აქტიურადაა ჩაბული და მე როგორც ვიცი, იმის შემდეგ რაც გავა თადარიგში, აპირებს საქართველოსი დარჩენასაც. იმდენად შეუყვარდა საქართველო, ძალიან ისეთი არა მონდომებული ახალგაზრდა, ნუ თუ შეიძლება თქვენთან შედარებით ახალგაზრდა კაცია, მართაც 60 არა მიღწეული და ფიქრობ აი ეს ყველაფერი ერთად ალბათ იმის საწინდარია რომ ჩვენ მართლაც მშვიდობის მოყვარული ხალხი ვართ და დღესაც აი ზუსტად ეს თემა მიესადაგება და შესანიშნავი ადამიანის
ჩვენ შარსან აღვნიშნეთ ჩვენი მასწავლებლის, თქვენი მასწავლების და ჩემი მასწავლებლის მასწავლებლის კოტე მახარაძის იუბილე და წელს უკვე მაღალ დონეზე. დიახ, ნუ რაცაც იმსახურებს ეს პიროვნება კოტე მახარაძე და დღეს უკვე აღვნიშნავთ მეორე ესეთივე ბუმბერაზე ადამიანის ესეთ იუბილეს. სპორტისადმი რაღაც საოცარი განწყობილების მქონე რეზო ჩხეიძეს. აქ მე მინდა გავიხსენო, რომ სიცოცხლეში რეზო ჩხეიძე, რომელიცაც გადაადგილება ყველამ ვიცით, რომ ბოლოხანებში უჭირდა და მას ინესა ეხმარებოდა და ასევე ჯოხი დადიოდა, აი აქ სადაც ჩვენ ვართ, ალბათ ყველა ვინც არის მოსული იციან, რომ ჩვენ ვართ სპორტის სასახლის ბოლო სართულზე. და აქ ამოსვლა, მე მგონი იოლი არ არის, უნდა გეტე ბეგეტეო, ბუს გატო труду я параллельно რა იყავი მზად შრომისა და თავდაცვისთვის. აი ეს ორდენები ადრე იყო ევგენი გასულიშენ. ესე იგი ეს ნორმატივი უნდა ჩააბარო, რომ აქ ამოვიდე. აქ ამოვიდა ინესას გარეშე, ჯოხი დამოვიდა ჩვენი რეზო ჩხეიძე და ბორის პაიჭაძეზე. ერთი საათი მესაუბრა რადიო გადაცემაში და ერთი ოცნება მქონდა, რომ კიდე ორი საათი რომ ესაუბრა, იმიტომ რომ იმდენი სიახლე მიაწოდა რადიო მსმენელს და ტელემაყურებელს, სპორტის მოყვარულს, რომ მე გაუცებული უსმენდი, რომ ეს ადამიანი, რომელიც საერთოდ ეს მოვლენა ქართულ კინემატოგრაფში, მოვლენა არა მარტო იმ ჯარისკაცის მამის, არამედ კიდევ სხვა ფილმების გამო, რომ აი ეს პიროვნება ასე ახლოს ყოფილა სპორტთან. და ევგენი, ახლა მინდა ალევერდი შენთან გადმოვიდე და ცოტა მიკროფონთან ახლოს და რა თქმა უნდა, რაც საქმელი გაქვს, ყველა ფერი მოათავსე ამ სპორტულ. ბატონ რეზო ჩხეიძის ერთ ეპიზოდს სპორტთან დამოკიდებულებაში მოგახსენებთ. ეს ეპიზოდი შეიძლება ერთ-ერთია იმ მრავალი ეპიზოდთაგანი, რომელიც დაუშვათ 12 წელს 2012 წლის ოლიმპიადის დღეებში სოფლიომ, ესე იგი მიმართვის ტექსტს მცირე იმას გაგაცნობ და უცბად მიხვდებით, რა წერილი გაიგზავნა სოფლიო ოლიმპიურ კომიტეტში, როგორც მშვიდობის ელჩი რეზო ჩხეიძემ, სოფლიო მშვიდობის ელჩი, ასეთი ელჩი მთელ კავკასიაში და ევრაზიის საზღვარზე არავინ არ იყო დასახელებული, მხოლოდ და მხოლოდ რეზო ჩხეიძე. ზემოაღნიშნულიდან აქ წერია, რა თქმა უნდა, ვინ მიმართავს მისი რეჟისორს, პირდაპირზე გადავალ. ზემოხსენებულიდან გამომდინარე გთხოვთ, ხო, ესე იგი მოგილოცოთ ლონდონის ოლიმპიადის ზეიმი, რომელ ზეიმსაც მსოფლიო სიხარულით ხვდება, თუმცა ასევე მთელი მსოფლიო განიცდის სირიის უსასტიკეს პრობლემას. ზემოხსენებულიდან გამომდინარე გთხოვთ 2012 წლის ოლიმპიადის დღეებში მსოფლიო მოუხმოს კეთილ გონიერებას, რათა დროა მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნების ხელმძღვანელებიც დასხდნენ და დაფიქრნენ ხვალინდელ დღეზე, როგორ იხსნან სირია იქ დატრიალებული ხოცვა ჟლეტისაგან. ჩვენ გთავაზობთ ჩვენს აზრს ოლიმპიადის დღეებში ყველა ქვეყნის დედაქალაქების მერიებზე აღიმართოს სახელმწიფოს ეროვნულ ოლიმპიური და მშვიდობის დროშები. დაეშეიქმნას ოლიმპიური მშვიდობის ტალღა მთელ მსოფლიოში და ასე და აქცია დაიწყოს ტოკიოდან, რომელიც მიეძღვნება სირიის დღევანდელ ტრაგედიას, ადამიანების არახოცვა ჟლეტა ოლიმპიადის დღეებში. მშვიდობა სირიას ეგიდით, სასურველია ყველა ქვეყნის ახალმა გამარჯვებულებმა ოლიმპიელებმა თავი მოიყარონ საბერძნეთში ოლიმპოს მთაზე პროტესტის აქციით, ეგიდით არა ომები ოლიმპიადის დღეებში. ეს მართლაც უნიკალური მიმართვა იყო და ასე ემსახურებოდა მისი აღმატებულება რეზო ჩხეიძე სპორტის ხედვებს და განიცდიდა, გულთან ახლოს მიქონდა ის თემები, რომ ოლიმპიადის დღეებში ყველგან ომები უნდა გაჩერებულიყო და ეს წინ წრებით, სანამ ოლიმპიადა დაიწყებოდა, ეს მიმართვა შედგა.
და აი ეს მაინც როგორ ვზრუნობდა რომ სირია იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე ძიმე რეგიონი წერტილი კი ბატონო დღესაც სირია დღესაც არის პირველი პოლიგონი ცხელი ცხელი წერტილი და მე როგორც ორგანიზაციის ერთ-ერთი ესე იგი ხელმძღვანელი მოგიხარდა და ბიძინა პრეზიდენტი ამ პრეზიდენტი მე ვიცე-პრეზიდენტი რეზო ჩხეიძე მშვიდობის ელჩის აი ასეთი დიპლომი მინდა ამ იმას სტუდიას ასე რომ ვთქვათ ჯაკოს სტუდია ქვია ხომ ამ იმას და კოტე მახარაძის ის არის ჯილდო აი ეს ფოტოები როგორ დავაბნიო ტელემაყურებელი ჩვენ მიყვავს ქართული ტევეს არქისტვის ეს სპორტული ток-შოუ სპორტული გადაცემა მაგრამ სარგებლოთ კოტე მახარაძის სტუდიით რომელიც არის სპორტის სასახლეში რომელსაც აი ამ გადაცემების ჩაწერის დროს ქვია კოტესა და რეზო ჩხეიძის სტუდია ორივე სურათს ხედავენ და აი ამასთან დაკავშირებით ევგენის აქვს სოფი კოჭიაურის ფოტოებს გადმოგცემთ და შენ ძალიან კარგად ევგენი დაამთხრი იმას რომ აქ ჩვენ აგერ უკან ჩვენს უკან არის ორი ამ დიდებული ადამიანის ფოტო ერთმანეთს და ეს დიპლომიც რა თქმა უნდა გაეკრობა ჩვენ კედელზე აი ამ კოტე მახარაძის სტუდიაში და ეს იქნება მუდმივად ალბათ აქ უკვე თქვენ როგორც ჩათვლით რაიმებს ჩაიწერება და დიდი მადლობა ევგენი რომ გაგვახსენე ეს დიდებული ნაბიჯი რეზო ჩხეიძის მე მინდა გავიხსენო როდესაც სოფლიო ჩემპიონატი ტარდებოდა შენ პატარა იყავი შენ საერთოდ არ იყავი ირაკლი და ევგენი იყო როცა სოფლიო ჩემპიონატი ტარდებოდა ეს სოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში სალვადორსა და გუნდურას შორის ომი შეწყდა 40 დღე ომი შეწყდა დამთავრდა თუ არა ფეხბურთი საფინალო სასწრაფო ხმა და პაახ მაშინ პატკა ბუთკი ატეხეს სალვადორი და გუნდურასი ამ საფეხბურთო ჩემპიონატის გამო რამდენიმე 40 წლის განმავლობაში მშვიდობიანად იყვნენ და ერთ მაქნას რომ მარტო ოლიმპიურ თამაშებში არა ოლიმპიური მოსამზადებელი ეტაპიც უთოთ რომ ნუგიშლიან ხელს მე როცა გამიმარჯვეთ მე უკვე საქიებოდ გამზადებული ვიქნები და არც მაშინ არ იომონ და მე ახალი ოლიმპიური თამაშების დაწყების პერიოდი მოვა მოგლოდი დიდი მადლობა ევგენი დიდი მადლობა შენს აი ამ ორგანიზაციას რომელიც არის ორგანიზაცია რეზო ჩხეიძე მშვიდობის ელჩი და ბიძინას რა თქმა უნდა რომელიც არის პრეზიდენტი მე მინდა ასევე ბიძინა ჩხეიძეს ასევე დიდი მადლობა უთხრა ის იყო ჩვენთან ახ მოსული მაგრამ ჩვენ ველაპარაკეთ რამაზ ნომინაძეს და დავთქვით რომ რეზო ჩხეიძის შესახებ ყოველდღიურად იქნება აი ამ ტელევიზიაში გადაცემები ამ იუბილესთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ამ ორგანიზაციის გაშიფრვა იქნება ასევე ყოველდღიურად. ახლა მე მგონი ჩვენი გადაცემისათვის განკუთვნილი დრო იწურება და ჩვენ თუ გვაქვს რამე სათქმელი ისეთი ანონსივით რა გველოდება მომავალში კიდევ ერთხელ გაუმეორო და ისე და ახლა მომავალში ჩვენ ემზადებით 23-ში მშვიდობის თასი საერთაშორისო ტურნირი სადაც როგორც მოგახსენეთ რომ ჩამოდის ხუთი ქვეყნიდან ეროვნული ნაკრები გუნდები აქ ძალიან აქტიურად ჩვენ აი როგორ გიხრათ იცით რომ აი მიუხედავთ ყველაფრისა რომ ბიუჯეტი ამოწურული იყო მიუხედავთ ყველაფრისა ქალაქის მერია მაინც გამონახა საშუალება ეს ალბათ ახალი მერის დამსახურებაა თქვენ იცით რომ ჩვენ ყავს შესანიშნავი ადამიანი რომელმაც თქვა რომ ქალაქი იქნება რა თქვა უნდა დათოთ რა თქვა უნდა შესანიშნავი პიროვნება იყო და ჩვენ არაფერი არა გვაქვს მადრობის მეტი სათქმელი თქვენ იცით რომ დათო გვერდი დაგვიდგა როცა ჩვენ ნამდვილად დავკვირა დახმარება მაკაბიადაზე გამგზავრების წინ და ეს იყო ის ადამიანი რომელმაც პირველმა გამოთქვა თანდგომა და რეალური დახმარება გაგვიწია და ჩვენი ნაკრები დაეხმარა და გამგზავრა მაკაბიადაზე აქვე მინდა აღვნიშნო ავერსიც ალბათ გახსოვთ შესანიშნავი ჩვენი მეგობარი პაატა კურტანიძე ავერსის ხელმძღვანელი რომელიც ჩვენს გვერდით დადგა იმ დროს ოლიმპიურ კომიტეტზე რა თქმა უნდა ეხლა ლერიზე საერთოდ ბატონი ლერიზე საერთოდ შესანიშნავი პიროვნება ბატონი ტარიელი რომელიც მაგრამ ამ დროს უკვე ახალი მინისტრიც ფიქრობ რომ რომელიც ჩახედულია სპორტში არანაკლებ
ჩვენ მიშა გიორგაძე, მიხეილ გიორგაძე, სპორტსმენი, სპორტსმენი და ეხლა იქნება კულტურა, სპორტი და ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი წინაპირობა იმის იქნება, რომ საქართველოში ნამდვილად იქნება ქართული სპორტის აი ესეთი აღზევება, როგორც აი თქვენ რომ გაიხსენეთ და ბატონ დოლაბერძემ რომ გაიხსენა, როგორც იყო 80-იან წლებში, აი ეს ქართული სპორტი, რომ აი მარცხაც რომ ბობოქრობდა, რომ მარცხაც რომ ძინვარებდა, ეს 80-81 წელი, დინამო თბილისის 82, ყველაზე დიდი წარმატებები, 7 მსოფლიო ჩემპიონი ყოლია ოლიმპიურ სახეობებში და ეს მარცხაც რეკორდია. კახაგალაძეს მე მინდა თქვა, რომ კახაგალაძე ისპირონება აი რომელსაც ძალიან დიდი მომავალი უზინასარმაც ყველაფერზე ნახარაძე ჯერ კიდევ როცა კიევში ვიყავით, როცა კიევის დინამო შეხვდა ბაიერნს და მოგო 2-0 და 2-ვე გოლი გაიტანეს ქართველმა ფეხბურთელებმა დემეტრაძემ და კალაძემ. ზუსტად ყველაფერი თამაშის წინ აღწერა კოტე მახარაძემ. თამაშის შემდეგ რა თქმა უნდა მთელი უკრაინა ფეხზე იდგა და უხოცავდა კოტე მახარაძეს. კოტემ დაიგვიანა ინტერვიუზე, ესე იგი დაიჭირეს რა ჭყალებში და არ გამოუშვეს და მე როგორც მისი მოწაფე მე ვიღებდი ყველა სუვენირს და ყველა მადლობას ჟურნალისტებისგან და მე აღმოჩნდით კახაგალაძის სახლში მამამისმა და დედამისმა გააწყეს გენიალური სუფრა კოტე, სოფიკო სუფრა იქ მიყავით და კოტემ არ ღეგრძელა კახაგალაძე, ის არ ღეგრძელა, ძალიან კარგად მახსოვს და თვითონ კახასაც ახსოვს. ყველაფერი რაც კი უთხრეს ყველაფერი აუსრულდა და ჩემი ოცნება იყო ასევე კოტეს ოცნება, მაგრამ კოტე 2002 წელს გარდაიცვალა, აღარ მოესწრო ამ ყველაფერს. ოცნება რომ თბილის ოდესმე დიდი სპორტსმენი ყოლოდა ქალაქის მერად. მე მშურდა რომ კიევში იყო მსოფლიო ჩემპიონი კრივში მუჩკო, ასევე კალიფორნიის შვარცენეგერის გუბერნატორი არის შვარცენეგერი და დღეს თბილისს ყავს მერი ევროლიგის ორგზის ჩემპიონი, საერთოდ ქართული ფეხბურთის ისტორიაში განუმეორებელი ტიტულების მფლობელი კახაგალაძე, რომელმაც სხვათა შორის გავიხსენოთ ბიძინას სიტყვები, როცა პირველად დანიშნეს კახაგალაძე ენერგეტიკის მინისტრად. რა თქმა უნდა ძალიან ძნელი იყო მისთვის უცბად შესვლა ამ როლში, ამ ენერგეტიკის მინისტრის როლში და ბიძინას სიტყვები მახსოვს: ერთი წელი დამაცადეთ და მერე მომკითხეთ კახაგალაძე როგორი მინისტრიაო. დიახ, ერთი წლის შემდეგ კახაგალაძე მინისტრი კი არა, წარმატებული კომენტატორიც გახდა, გენიალური ორატორიის პატრონიც, არა მარტო ორატორიის საქმიანობაში, თავის ენერგეტიკის სამინისტროში რაღაც ისეთი სიუხვე იყო, მერე უკვე ეს ენერგოგესების და ასევე გერაკი იმის ქარის იმაზეც გადავედით. კი, გორში შე გორში გენიალური ელექტროსადგური და ქარის სადგური, მოგლეთ დაიდგა. მოგლეთ ყველაფერი, ყველა სიკეთე გააკეთა და ჩვენ გვჯერა რომ დედაქალაქში ყველაფერი იქნება კარგად. რა თქმა უნდა, სიცოცხლის სავსე იქნება და ამ სიცოცხლის სავსე ქალაქს განსაკუთრებით სპორტი ესაჭიროება, რომელსაც სპორტული სულისკვეთებით წარმართავს კახაგალაძე. მოგლეთ ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, მაგრამ მე მგონი ტელემაყურებელმა აგვიტანა და სწორედ იმ ტელემაყურებელს მადლობას უხდი, ვინც მოიცავა ჩვენთვის, მე მგონი საათზე მეტი არაც ეთერში ვართ, უსმინა სხვადასხვა სახეობის შესახებ ვისაუბრეთ და საბოლოო ჯამში აი ეს რეზიუმე ისე გამოგვივიდა, რომ დღეს ყველა ერთად ულოცავთ რეზო ჩხეიძის ოჯახს, მის ახლობლებს, მის გულშემატკივრებს, მის მეგობრებს, მისი 90 წლის საიუბილეო თარიღს. სპორტი და მშვიდობა შეძგა, ასეთი აი ეს თემები ერთმანეთს და აქ ჩვენ ყავს და ყავდა აი იმ ორგანიზაციის, რომლის მსოფლიო ელჩი იყო რეზო ჩხეიძე ორგანიზაცია და ამ ორგანიზაციის ვიცე-პრეზიდენტი. ახლა დიდი მადლობა ტელემაყურებელს. დიდი მადლობა. ახლა ვასილია და ჯამბეთ უხოშვილი. ემშვიდობებათ, მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.